ძალიან მნიშვნელოვანია გავიაზროთ, რომ ევროკავშირის წევრობა არის ნამდვილად პრივილეგია და ევროკავშირი არ არის იქ იმისთვის, რომ შენ შიდა საქმეებში ჩაერიოს. როგორ ეხმარება ევროკავშირი საქართველოს სასამართლო სისტემის გაუმჯობესებაში, რა კონკრეტული პროექტები ან ინიციატივები გააჩნია ამ მიმართულებით? ევროკავშირი წლებია ეხმარება საქართველოს. ძალიან ბევრი რესურსი ჩაიდო, როგორც ადამიანური რესურსი, ისე ფინანსური რესურსი იმისთვის, რომ საქართველო უფრო წინ წასულიყო. მნიშვნელოვანია, რომ სამოქალაქო საზოგადოებამაც და სახელმწიფომაც გაიხსენოს და გაიაზროს სწორედ ის, რომ საქართველო ჯერ კიდევ არის ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მქონე და მატარებელი სახელმწიფო და ქართულ ხალხს კვლავ სურს ევროკავშირისკენ სწრაფვა. მოგესალმებით პროექტის ევროკავშირის ციფრული განათლების ლაბი ახალგაზრდებისთვის ფარგლებში წარმოგიდგენთ პოდკასტების სერიას, რომელიც შეეხება საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებულ აქტუალურ საკითხებს. მე გახლავართ რუსუდან თენიაშვილი და წარმოვადგენ არასამთავრობო ორგანიზაცია DEPS. ჩვენი დღევანდელი პოდკასტის სტუმარია საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის დემოკრატიული ინსტიტუტების მხარდაჭერის პროგრამის დირექტორი ნანუკა ყრუაშვილი. მოგესალმებით ნანუკა. დღევანდელ ეპიზოდში ვისაუბრებთ ევროკავშირთან დაახლოების პროცესში ერთ-ერთ ყველაზე აქტუალურ და მნიშვნელოვან საკითხზე, ევროკავშირის სამართალი და ადამიანის უფლებების დაცვა. პოდკასტის მნიშვნელოვანი ნაწილი დაეთმობა საქართველოს თემატიკას, ვისაუბრებთ თუ როგორ უჭერს მხარს ევროკავშირის საქართველოს სასამართლო სისტემისა და ადამიანის უფლებების დაცვის გაძლიერებაში, ასევე რა მოლოდინები არსებობს გაწევრიანების გზაზე და რა ცვლილებებს უნდა ველოდოთ სამართლებრივი კუთხით. დავიწყოთ ევროკავშირის სამართლით და რა არის ევროკავშირის სამართალი და რა ძირითად პრინციპებზეა დაფუძნებული ის. მოგესალმებით პირველ რიგში, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ევროკავშირის სამართალი, პირდაპირ საქმეზე რომ გადავიდეთ, ევროკავშირის სამართალი არის ესე ვთქვათ, იმ ნორმების გაერთიანება, ანუ არსებობს რა თქმა უნდა კონკრეტული ხელშეკრულება, რომელსაც გადავალთ და ვიტყვით უბრალოდ, ზოგადად რო ავუხსნათ თქვენს მაყურებელს, ეს არის იმ ნორმების გაერთიანება, რომელიც თავდაპირველად ამ სახელმწიფოებმა 27-მა ქვეყანამ, თუმცა ეტაპობრივად მე რა თქმა უნდა ემატებოდნენ 27-მდე ახლა ხანს ავიდნენ. სწორედ ამ ნორმების გაერთიანება, რომელიც შემდეგ განაგებს საერთო ბაზარს ევროკავშირში ადამიანის უფლებების დაცვას, ინსტიტუტების მშენებლობას, სახელმწიფო მშენებლობას ესე ვთქვათ და ფაქტობრივად ყველა ისეთ სამართლებრივ ურთიერთობას, რომელიც შეიძლება ევროკავშირის კომპეტენციას მიეკუთვნებოდეს. ძირითადი ხელშეკრულებები, რომელსაც ევროკავშირი ემყარება და ევროკავშირის სამართალი ემყარება, ეს არის ხელშეკრულება ევროკავშირის შესახებ და ხელშეკრულება ევროკავშირის ფუნქციონირების შესახებ. ეს ორი, ესე ვთქვათ, ხელშეკრულება იმ ფორმით, რაც დღეს გვაქვს, გაერთიანებული სახით ჩვენ მივიღეთ დიდი პროცესიდან გამომდინარე. ანუ თავდაპირველად იყო რამდენიმე გაერთიანება, შემდეგ დაიდო, ვთქვათ, მაასტრიხტის ხელშეკრულება, შემდეგ დაიდო ამსტერდამის, ნიცას ხელშეკრულება. ბოლოს მოვედით ლისაბონის ხელშეკრულებამდე, რომელმაც გააერთიანა ფაქტობრივად ეს ნორმები, რაც აქამდე მხარეებმა შეიმუშავეს და წევრმა სახელმწიფოებმა შეიმუშავეს. უბრალოდ აქ საინტერესო ის იყო, რომ ეს პროცესი, ამ პროცესთან ახლდა, რა თქმა უნდა, ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების მიერ თავისი სუვერენიტეტის ეტაპობრივად დათმობა. ანუ სწორედ ევროკავშირის სამართალი ამას ესე ვთქვათ გამოხატავს. იყო მცდელობა რომ შეექმნათ კონსტიტუცია, ესე ვთქვათ, ევროკავშირის და ამიტომ წინააღმდეგობა იყო ძალიან დიდი სახელმწიფოებს შორის. ანუ მათ შეიძლება მიიღეს მსგავსი რაღაც ხელშეკრულება, მაგრამ რატიფიცირება ვერ მოახდინეს, ანუ შიგნის სახელმწიფოებში უკვე ვეღარ მოხდა მათი აღსრულება და ძალაში შესვლა. ამიტომ სწორედ მივიდნენ იმ დასკვნამდე, რომ ევროკავშირს უნდა გააჩნდეს გარკვეული პრიმატი უნდა კონდეს ეროვნულ სახელმწიფო სამართალზე, მაგრამ მას გაუწერეს კონკრეტული კომპეტენციები და განუსაზღვრეს გარკვეული, ესე ვთქვათ, საზღვრები, რა საზღვრებშიც მან უნდა იმუშაოს და იმოქმედოს. სწორედ აი აქ მივდივართ პრინციპებზე.
ევროკავშირის კომპეტენციები და წევრი სახელმწიფოს კომპეტენციები ევროკავშირის სამართლის მიხედვით იყოფა რამდენიმე ესე ვთქვათ მიმართულებით, თუმცა სანამ აი ამ კომპეტენციებზე გადავალთ, რა ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია ზოგადად ევროკავშირის სამართლის, მანამდე აი პრინციპებს გავუსვავდი ხას, უბრალოდ აქ პრინციპების ორი კლასტერს გამოვყოფდი უფრო მეტად. ზოგადად ევროკავშირის სამართალი პრინციპების მხრივ ემყარება დემოკრატიის, სამართლის უზენაესობის, თანასწორობის პრინციპებს, განჭვეტადობის პრინციპს და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი მაგალითად ისევ ადამიანის უფლებების პრინციპს, ღირსების და ანუ ღირსების პატივისცემის და ასე შემდეგ ამ პრინციპებს. თუმცა საინტერესო არის ის, რომ გარდა ამ ფუნდამენტური პრინციპებისა და ზოგადი პრინციპებისა, ევროკავშირის სამართალს აქვს უფრო ოპერაციული პრინციპებიც, რომელიც არის მაგალითად სუბსიდიარობის პრინციპი, რომელიც არის პროპორციულობის პრინციპი და მე უფრო ესე დავარქმევდი შეზღუდული ხელისუფლების ან შეზღუდული უფლებამოსილებების პრინციპი. ამას ინგლისურად უფრო ესე რომ ვთქვათ conferral ქვია, ანუ გადაცემა, უფლებამოსილებების გადაცემის პრინციპი. პირველი ეს უფლებამოსილებების გადაცემის ან რაღაცა შეზღუდვის ესე ვთქვათ პირიქით პრინციპი, რომელსაც მე უფრო ესე განმარტავ, გულისხმობს იმას, რომ ევროკავშირს ამ სამართლებრივ ჩარჩოში აქვს მხოლოდ ის უფლებამოსილებები, რომელსაც სწორედ აი ეს ორი ხელშეკრულება, რომელიც თავიდან ვახსენე, მხოლოდ ის ხელშეკრულებები გაწერს, ანუ ის ფუძემდებლური ხელშეკრულებები. ამ ორივე ხელშეკრულებას აქვს თანაბარი ძალა. ანუ ისინი მოქმედებენ თანაბრად და გარდა ამისა ისინი აღიარებენ თავიანთ ტექსტშივე, რომ ევროკავშირის ფუნდამენტური უფლებების ქარტიაც შედის ძალაში და აქვს მბოჭველი ძალა და ამასაც აქვს ისეთივე ძალა, რაც აქვს აი ამ ორ ხელშეკრულებას. ანუ ფაქტობრივად ამ ორმა კონსტიტუციის დონის ხელშეკრულებამ, რომელსაც ასე ვთქვათ, პრიმატი აქვს რაღაც მხრივ ეროვნულ სამართალთან, აღიარა აი ესეთ მაღალ დონეზე, ევროკავშირის დონეზე, რომ ის ფუნდამენტური უფლებების ქარტიაც არსებობს და არის ბოჭველი წევრი სახელმწიფოებისთვის. რაც მთავარია, ეს არის მოკლედ აი ამ ჩარჩოში რა უფლებამოსილების და კომპეტენციებიც გადაეცემა ევროკავშირს და გამომდინარეობს აქედან ამ ნორმებიდან, სწორედ ის აქვს. ანუ ევროკავშირს არ აქვს თავისი კომპეტენციის განსაზღვრის კომპეტენცია. ესეც ცალკე კიდევ ერთი პრინციპი არის სამართლებრივი, რომ მას არ აქვს კომპეტენციის განსაზღვრის კომპეტენცია. მას აქვს მხოლოდ იმის კომპეტენცია, რასაც ხელშეკრულებები მას გადასცემენ. ამ ყველაფრის შემდეგ, ანუ აი ამ გადაცემის პრინციპის შემდეგ უკვე არსებობს პროპორციულობის და სუბსიდიარობის პრინციპები ევროკავშირის სამართალში. ეს უკვე არის ის მნიშვნელოვანი ნაწილი, სადაც უკვე ვხედავთ ჩვენ სახელმწიფოსა და ევროკავშირს შორის კომპეტენციების დანაწილებას. აი სწორედ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გავიაზროთ, აი თქვათ საქართველოს კონტექსტში, რა თქმა უნდა ვისაუბროთ, მაგრამ აი ზოგადად საქართველოს როგორც კანდიდატი ქვეყნის კონტექსტს ამ კუთხითაც ვახსენებდი და სხვა კანდიდატი ქვეყნების კონტექსტსაც, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ ევროკავშირის წევრობაზე, ძალიან მნიშვნელოვანია გავიაზროთ, რომ ევროკავშირის წევრობა არის ნამდვილად პრივილეგია და ევროკავშირი არ არის იქ იმისთვის, რომ შენ შიდა საქმეებში ჩაერიოს. სწორედ ამას უზრუნველყოფს სუბსიდიარობის პრინციპი. სუბსიდიარობის პრინციპი გვეუბნება ჩვენ, რომ ევროკავშირს არ აქვს უფლება ჩაერიოს სახელმწიფოს შიდა საქმეებში, უბრალოდ აქვს მხოლოდ, ესე ვთქვათ, იმ შემთხვევაში ჩარევის უფლება, სადაც მისი ჩარევა იქნება დამატებითი ღირებულების მომტანი, დამატებითი მნიშვნელობის მომტანი, სადაც მას უფრო დიდი როლი ექნება და უკეთესი იქნება, რომ ვთქვათ, ევროკავშირმა მიიღოს გადაწყვეტილება, ან შეასრულოს გარკვეული მოქმედება, ან ასე შემდეგ. ანუ რა გამოვიდა? პირველი არის კომპეტენციის განსაზღვრა, ანუ ჯერ ვამბობთ, სად შეიძლება იმოქმედოს ევროკავშირმა რა არეალში მოქმედებს. კონკრეტული რაღაც სივრცეები აქვს, სადაც შეუძლია მოქმედება და იმის იქით უკვე მოქმედებს შიდა ეროვნული კანონმდებლობა. კი ბატონო, ანუ თავიდან ვარკვევთ ეს conferral პრინციპი, ხო? ანუ გადაცემის პრინციპი არის ის, რომ ვარკვევთ რა არეა არსებობს ამ მოქმედების, სად არსებობს და შემდეგ სუბსიდიარობის პრინციპით ვარკვევთ რა დონით უნდა ჩაერიოს თუ არა, უფრო სწორად, ევროკავშირი წევრ სახელმწიფოების აი ამ კონკრეტულ სამართლებრივ რამე დილემაში და უკვე ბოლოს არის მესამე პროპორციულობის პრინციპი, რითიც დგინდება რა დონით უნდა ჩაერიოს, რა პროპორციით უნდა ჩაერიოს. ანუ პროპორციულობის პრინციპი უკვე გვეუბნება, რომ ევროკავშირის ყველანაირი ქმედება, რაც არ უნდა განხორციელდეს, უნდა იყოს და უნდა ამოდიოდეს ისეთი
მიზნებიდან და ისეთი საშუალებებით უნდა მოხდეს, რაც იქნება აუცილებელი, აი ამ ძირითადი ორი სადამფუძნებლო ხელშეკრულებთან, ანუ ერთი ესე ვთქვათ, რომ გავაერთიოთ ლისაბონის ხელშეკრულებით, bis მიზნებიდან გამომდინარე, რომ იმ მიზნებს მივახციოთ, რაც უფრო ყველაზე პროპორციული და აუცილებელი იქნება. ეს არის დაახლოებით, რომ გითხრათ, აი ეს დაყოფა აი ამ პრინციპების. თუმცა თუ ნებას მომცემთ გადავალ კომპეტენციების ნაწილზე. კომპეტენციებზეც გადავიდეთ. რომ აი ეს როგორ იმიჯნება ეს ყველაფერი, რადგანაც ამ თემას შევეხეთ. აი კომპეტენციების ნაწილში საინტერესოა სწორედ ის, რომ ევროკავშირის სამართალში იყოფა ეს ყველაფერი სამად. ერთი არის ექსკლუზიური კომპეტენცია ევროკავშირის, მეორე არის გაზიარებული კომპეტენცია ევროკავშირსა და წევრ სახელმწიფოებს შორის და მესამე არის ესე ვთქვათ მხარდამჭერი კომპეტენცია. წევრ სახელმწიფოებთან ევროკავშირისა, ესე ვთქვათ. პირველ კომპეტენციაში, ანუ ექსკლუზიურ კომპეტენციაში შედის უფრო ზოგადი და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები, როგორც არის მონეტარული პოლიტიკა, როგორც არის სავალუტო კურსი, ანუ ისეთ ნაწილში, სადაც ვთქვათ ისეთ ქვეყნებთან, რომელსაც ევრო აქვს აღიარებული მათ ძირითად ვალუტად. გარდა ამისა, არის ვთქვათ საბაზრო ეკონომიკა, საბაჟო კავშირთან დაკავშირებული საკითხები და ასე შემდეგ. ანუ უფრო ძირითადად ეკონომიკის საკითხები როგორც ხო, ძირითადად ეკონომიკა, სავაჭრო, აი ესეთი ზოგადი საკითხები, რაც აუცილებლად ყველა სახელმწიფოსთვის უნდა იყოს საერთო, იმისთვის რომ რაღაცა წესრიგი და ჩარჩო შეიქმნას. გაზიარებული კომპეტენცია უფრო სხვა საკითხებს ეხება, მაგალითად აქ შეიძლება შემოვიყვანოთ აქ შეიძლება ისევ საბაჟო ნაწილი შემოვიდეს, აქ შეიძლება უკვე კონკრეტული სოციალური პოლიტიკა შემოვიდეს სახელმწიფოებში. ანუ ეს ამ გაზიარებულ ნაწილში ევროკავშირი და წევრი ქვეყნები ერთად მოქმედებენ იმისთვის, რომ რაღაცა შეასრულონ, რაღაცა მოქმედება განახორციელონ. და ეს კომპეტენცია ერთმანეთს ავსებს, ესე ვთქვათ. თუმცა საინტერესოა აქვე ისიც, რომ იმას ვახსენებ, რომ თვითონ არ შეგვეშალოს ეს სამართლის პრიმატთან დაკავშირებით. თუ მოხდება ევროკავშირსა და ეროვნულ კანონმდებლობას შორის კოლიზია, ამ შემთხვევაში ევროკავშირის სამართალი არის უპირატესი. ეს ცალკე საკითხი არის და ამას რომ დავამთავრეთ, მე ამ თემასაც გავაგზავნე. კი. ვისაუბრებთ უფრო სიღრმისეულად მნიშვნელოვანი საკითხი არის და მესამე არის მხარდამჭერის კომპეტენცია, მხარდამჭერი ესე ვთქვათ, სადაც ევროკავშირი უბრალოდ ავსებს წევრი სახელმწიფოების ესე ვთქვათ კომპეტენციას. მაგალითად, შეიძლება იყოს ანუ სადაც წევრი სახელმწიფოს კომპეტენცია ის და ევროკავშირი უბრალოდ ეხმარება მათ, ეს შეიძლება იყოს ტურიზმი, განათლება, მაგ დასაქმების ნაწილში რაღაც კონკრეტული საკითხი და ასე შემდეგ. ანუ ისეთი საკითხები, რომელიც შეიძლება ექსკლუზიურად მიეკუთვნებოდეს, ან მნიშვნელოვანი იყოს, რომ მიეკუთვნებოდეს წევრი სახელმწიფოს, მაგრამ ევროკავშირს აქ შეუძლია, რომ შეავსოს ეს ნაწილიც. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ ყველაფრის გამიჯვნა და გააზრება, იმიტომ რომ არის რაღაცები, რაშიც ევროკავშირს აქვს ექსკლუზიური კომპეტენცია, მაგრამ უმეტესწილად ძალიან მნიშვნელოვანია, სწორედ ამიტომ დებს ევროკავშირი თავის სადამფუძნებლო დოკუმენტებში ასეთ საკითხებს, რომ არა მხოლოდ სახელმწიფო იყოს ადრესატი და ჩართული ევროკავშირის სამართალში, მის შემოქმედებაში, მის ანუ ცხოვრებაში ზოგადად, სწორედ ის პირდაპირ ასევე ეხება და ისახება მის მოქალაქეებს, ანუ ევროკავშირის მთელ საზოგადოებას. ანუ სახელმწიფო ხო არის მის სუბიექტი, მაგრამ ასევე კონკრეტული პირებიც მის სუბიექტები არიან, იმიტომ რომ სწორედ აი ამ კომპეტენციებით ევროკავშირი მიჯნავს და ამბობს, რომ აი რაღაცეები იქ ხალხის სახელმწიფოს გადასაწყვეტია, სადაც მე უბრალოდ მაქვს დამხმარე როლი. აი აქვე რო ვისაუბროთ მაგალითად ზედამხედველობაზეც, როგორ უზრუნველყოფს ევროკავშირი, განსაკუთრებით აი იმ ნაწილში, სადაც ექსკლუზივი აქვს, სადაც რაღაც მხრივ გაზიარებულია ეს კომპეტენციები, რომელი ორგანო აკეთებს ევროკავშირში, თქვათ ამ ზედამხედველობას და ზოგადად როგორ უზრუნველყოფს ევროკავშირი, რომ წევრმა ქვეყნებმა დაიცვას ეს სამართლებრივი სტანდარტები, განსაკუთრებით აი რაც ექსკლუზიური ნაწილი რაც არის. კი ბატონო, ხო, ძალიან კარგი კითხვა არის, იმიტომ რომ მაშინ რა აზრი აქვს, ხო, ზოგადად ამ წესებს თუ არ აღსრულდება და არა გვაქვს ამის გარანტია. მაგალითად, მსგავსი ის ხშირად არის ხოლმე სენტიმენტი საერთაშორისო სამართალზე, იმიტომ რომ ძალიან რთულია საერთაშორისო სამართლის აღსრულება, როდესაც ყველაფერი თქვათ პოლიტიკურ ნებამდე მიდის
და მაინც მთავარი აქტორები არიან სახელმწიფოები. თუმცა ევროკავშირის სამართალს აი სწორედ აქ აქვს განსხვავება, თუნდაც საერთაშორისო სამართლისგან, თუნდაც სხვა ნებისმიერ შიდა სამართლისგან, მაგალითად, ხომ, რომ ევროკავშირის სამართალი შიდა სამართლისგან იმ კუთხით, რომ იქ ერთი სახელმწიფო მოქმედებს მხოლოდ ევროკავშირის სამართალი იმდენად და ევროკავშირი ზოგადად არის ეს გაერთიანება, რომელიც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ აი ამ 27 სახელმწიფოს ჩართულობით შექმნილიყო მექანიზმი, რომელიც იმ კანონებს და იმ ნორმებს ახასრულებდა, რომელიც შემდეგ ოპერაციული ხდება, ხო, თვითონ ევროკავშირში და ამიტომ რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია გამოყოთ ეს ორგანოები, ეს არის ევროკომისია, რომელსაც ასევე ეძახიან მცველს, ესე ვთქვათ, ევროკავშირის სამართლის და შეგვიძლია გამოვყოთ ევროკავშირის სასამართლო. უმაღლესი სასამართლო ორგანო, რომელიც აი ამ მართლმსაჯულებას ახორციელებს ამ სისტემაში. ახლა როგორ ხდება ეს პროცესი? თუმცა, რა თქმა უნდა, ეს არის ორი ძირითადი, ესე ვთქვათ, ორგანო, მაგრამ არის იქ გარკვეული ამ ხელშეკრულებებში არის გარკვეული ნორმები, რომელსაც სხვა ორგანოებიც შემოყავს, მაგალითად ევროპული საბჭო, მაგალითად ევროკავშირის საბჭო, ასევე შემოყავს ევროპარლამენტი რაღაც მხრივ, ხო, აი ამ აღსრულების ან ზედამხედველობის პროცესში, აი ესე ორად დავყოთ, ხო, ზედამხედველობა და აღსრულება. პირველ რიგში, მოდი დავწყოთ ზედამხედველობით, იმიტომ რომ ეს უფრო ვრცელი საკითხია, აღსრულებაზე რა თქმა უნდა მე გადავალთ და ვისაუბრებთ, მაგრამ ზედამხედველობის ნაწილში მაგალითად, როდესაც წევრი სახელმწიფო არ ღვევს მის მიერ აღებულ ვალდებულებებს, ეს შეიძლება ექსკლუზიურ კომპეტენციასაც შეეხოს, მაგრამ შეიძლება შეეხოს ისეთ საკითხებს, ანუ ეს მაგალითად თუ წევრი სახელმწიფო ექსკლუზიურ უფლებამოსილებაში იჭრება და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ამის ისევ ევროკომისია იწყებს ამის მოკვლევას, ევროკომისია პირველ რიგში აფრთხილებს ამ სახელმწიფოს, ეუბნება, ლაპარაკობს მასთან, თუ ეს არ გასცემს რეკომენდაციებს და ასე შემდეგ, მაგრამ თუ ეს არ მოხდა და არ აღმოიფხვრა, მას შეუძლია ასევე საქმე წაიღოს სასამართლოშიც. მაგრამ აქ აი ექსკლუზიურ კომპეტენციის ნაცვლად უფრო აი კარგ მაგალითს მოვიყვანდი უნგრეთის და პოლონეთის საკითხებზე, როდესაც აი 2017-18 წლებში იყო სწორედ მათი საკითხები განხილული და შემდგომ სულ აქტუალური ახლა განსაკუთრებით უნგრეთის საკითხი, კი ბატონო და ანუ ამიტომ პოლონეთში, რა თქმა უნდა, ცუდი სიტუაცია იყო სამართლის უზენაესობის დემოკრატიის კუთხით, იმიტომ რომ იქ სასამართლო რეფორმები ან დისციპლინური პასუხისმგებლობა, ესე ვთქვათ, რომელიც იმ დროს პოლონეთის მთავრობამ და პარლამენტმა ასე შემდეგ გაატარეს მოსამართლეების მიმართ, იყო ძალიან დიდი კრიტიკის ქვეშ. იმიტომ რომ იყო ძალიან მსხუდავი მოსამართლეებისთვის და სადამსჯელო ინსტრუმენტად გამოიყენებოდა. აქედან გამომდინარე და არა მხოლოდ ანუ იქ სხვა კორუფციის რისკებიც იყო და ასე შემდეგ. სწორედ აქედან გამომდინარე ევროკავშირმა აამუშავა ესეთი მექანიზმი, რომელიც ჩვენთან არის ამ სადაფუძნებლო აქტებში არის მეშვიდე მუხლში მოცემული. მეშვიდე მუხლი გვეუბნება ქმნის ესეთ მექანიზმს, რომ ევროკომისიას ან პარლამენტს ან წევრი ქვეყნების მესამედს შეუძლიათ მათი ინიციატივით, ესე ვთქვათ, შეიძლება ევროპულმა საბჭომ, ევროკავშირის საბჭომ დაიწყოს გამოკვლევა რაღაცა კონკრეტული საკითხის, ანუ რისკის, რომ ირღვევა ევროკავშირის ღირებულებები. ანუ აქ კომპეტენციაზე არ ვსაუბრობთ, ღირებულებებზე. ანუ ღირებულებების დონეზე რომ ჩავიდეთ, იმიტომ რომ კომპეტენციების ნაწილიც, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, მაგრამ ამის დარღვევა აღდგენა იმ კონკრეტული მიმართულებებით ხდება ხოლმე, თუ ეს, თქვათ, წევრმა ქვეყანამ არ გაითვალისწინა და ასე შემდეგ. ეხლა ვისაუბროთ ღირებულებების ნაწილზე, სადაც იგივე პროცედურა შეიძლება მოხდეს პირველ რიგში, რომ ევროკომისიამ მოიკლიოს ადამიანის უფლებების დარღვევები მაგალითად. და თქვას, რომ რაღაცა ისეთი კანონი მიიღო, რომელიმე სახელმწიფომ, რომელიც არ ღვევს ფუნდამენტურ აი იმ ქარტიას, რომელიც აქამდე ვახსენეთ, ხომ? და არ ღვევს აი ამ სადამფუძნებლო აქტებს და ასე შემდეგ. ასეთ შემთხვევაში ევროკომისია მოიკვლევს ამ საკითხს, პირველ რიგში გადადგავს ნაბიჯს ამ სახელმწიფოს მიმართ, თუ ეს არ აღმოიფხვრება, შემდეგ უკვე მიდის ისევ სასამართლოში. ანუ ეს ორი ორგანო თამაშობს ესე. მაგრამ მეშვიდე მუხლი, ცოტა სხვა საკითხზე საუბრობს. ის საუბრობს ღირებულებების ნაწილზე და ეს ღირებულებები ჩამოთვლილია
ამავე დოკუმენტში და იქ საუბარია ღირებულებებზე, დემოკრატიაზე, სამართლის უზენაესობაზე, ადამიანის უფლებების დაცვაზე. ზუსტად ეს ადამიანის უფლებების დაცვა არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, სადაც აი ამ კონკრეტულ მაგალითში სწორედ იყო დარღვევა და მეშვიდე მუხლის პირველი ნაწილი გვესაუბრება რისკის დადგენაზე. ანუ ევროპული საბჭო, რომელიც შედგება წევრი სახელმწიფოების მინისტრებისგან და არის საკმაოდ მაღალი, ესე ვთქვათ, ორგანო, ის გადაწყვეტს არსებობს თუ არა სწორედ აი დარღვევის რისკი. თუ ეს დარღვევა დგინდება, ანუ რისკი თუ დგინდება, ევროკავშირის საბჭო გადადგავს ნაბიჯს, რომ მოლაპარაკება აწარმოოს, რეკომენდაციებს გამოსცემს და მოლაპარაკება აწარმოოს აი ამ დამრღვევ წევრ სახელმწიფოსთან. თუ ეს არ აღმოიფხვრა და არის ძალიან ძიმე და მუდმივი დარღვევის ხასიათი აქვს სიტყვაზე აი ამ კონკრეტულ მოქმედებას იმ წევრი სახელმწიფოს მხრიდან, ამ შემთხვევაში უკვე აქ შემოდის ევროპული საბჭო, რომელიც უკვე არის თავრობების წარმომადგენლობითი ორგანო, ანუ ესე ვთქვათ, საგარეო ურთიერთობებზე ორიენტირებული ორგანო. ის შემოდის აი აქ სწორედ და ის უკვე ადგენს და იკვლევს არის თუ არა საფრთხე. ადგენს. ანუ პირველი იყო რისკი, შემდეგ ამბობს საფრთხე არის თუ არა. და არის თუ არა აი ამ კუთხით დარღვევა. თუ აქ დამტკიცდა რომ არის დარღვევა, ამ შემთხვევაში ამოქმედება მეშვიდეს მესამე ნაწილი, სადაც ნათქვამია, რომ უკვე დაუბრუნდით ევროკავშირის საბჭოს, ისევ აი მინისტრების დონეზე, ევროკავშირის საბჭოს უკვე შეუძლია გარკვეული სანქციები დააწესოს. აი, აქ მივდივართ ზუსტად ზედამხედველობაზე და ეს ზედამხედველობის პროცესი აი ამ კუთხით სწორედ ერთი მექანიზმია, რომ ეს სანქციები შეიძლება იყოს ხმის უფლების შეჩერება, მაგალითად. ეს სანქციები შეიძლება იყოს, წევრობის შეჩერება ასე შემდეგ, ეს უკვე ძალიან ესეთი მძიმე ფორმაა, რომელიც ძალიან რთული მისაღწევია ხოლმე, როგორც წესი, იმიტომ რომ დაცუცი არც არა, გამოუყენებიათ, კი. უნგრეთის იმაზე მიდიოდა ხოლმე ამაზე საუბარი, მაგრამ ხო. აი, პოლონეთი და უნგრეთი ვახსენე, სწორედ პოლონეთის და უნგრეთის შემთხვევაში გამოიყენეს მეშვიდეს პირველი. ანუ ორივე არ გაჩერებული პოლიტიკური მოლაპარაკებების და რეკომენდაციების ნაწილზე. თუმცა, გემახსოვრებათ შეიძლება, რომ უნგრეთის აი ამ ადამიანის უფლების დარღვევის პერიოდში, როდესაც ძალიან მძიმე სიტუაცია იყო, ევროკავშირმა მას შეუწყვიტან გაუჩერა დაფინანსება. ეს იყო სადღაც 7 მილიარდის თუ სწორად მახსოვს, 7 მილიარდის ოდენობით დაფინანსება შეუჩერა. ან უბრალოდ დაემუქრა, რომ შეგიჩერებთ, თუმცა მე რაღაცა გაუგრძელა, რაღაც ნაწილი ისევ შეჩერებული დაუტოვა. იმის საფუძველზე სწორედ რომ ევროკომისიამ დაიწყო ამ საკითხის ესე ვთქვათ მოკვლევა და შემდეგ ეს ავიდა აი ამ პოლიტიკურ დონემდე, სადაც აი აქ დაფინანსების ეს სხვა მექანიზმი კიდევ ჩაერთო, სადაც დაფინანსების შეწყვეტაც კი შეუძლია ევროკავშირის სახელმწიფოებს და აქ არ არის საჭირო ვთქვათ იმხელა ვთქვათ კონსენსუსი, მაგალითად როგორი შეიძლება სხვა შემთხვევებში საჭირო იყოს. ხო, ამიტომ ეს ზედამხედველობის მექანიზმი ევროკომისიის ჩართულობით და სასამართლოს ჩართულობით არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ასევე როგორც გითხარით, გვაქვს ისეთი მექანიზმი, როგორიც არის ეს მეშვიდე მუხლი, რომელიც გვეუბნება, რომ აი ამ ინიცირების ნაწილში შეიძლება და შემდეგ აღსრულების ნაწილში შეიძლება ჩაერთოს როგორც ევროკავშირის საბჭო, ასევე ევროპული საბჭო, პარლამენტი, წევრი სახელმწიფოები. ამიტომაც ეს არის ესე ვთქვათ, ეს ზოგადი ჩარჩო, რომელიც, ცხადია, როგორც ზედამხედველობას მოიცავს, ასევე შემდეგ აღსრულებას. ანუ აღსრულების ნაწილშიც ევროკომისია არის აქ, სწორედ აი აღსრულება შეიძლება იყოს ის, რომ შეგიწყდავ დაფინანსებას. ან თუ რაღაცას არ შეასრულებ, ხო, რაღაც პირობას, ასევე შეგიწყდავ ხმის უფლებას, თუ იმ პირობას და ამას არ შეასრულებ და ასე შემდეგ. ამიტომ საკმაოდ ევროკომისიას პირდაპირ შეუძლია უბრძანოს, რომ შეასრულოს რაღაცა დირექტივა და ასევე სასამართლოს შეუძლია გამოსცეს ბოჭავი, სამართლებრივად ბოჭავი გადაწყვეტილება, რომელიც იქნება შესრულებად სავალდებულო მისთვის, ანუ ამ წევრი სახელმწიფოსთვის. როგორ რეგულირდება კონფლიქტები ევროკავშირის სამართალსა და ეროვნულ სასამართლო სისტემას შორის, როდესაც თქვათ აი რაზეც ვისაუბრეთ ახლა თუნდაც უნგრეთის მაგალითზე, როგორ ხდება იმ კონფლიქტების მოგვარება?
რასაც თქვათ ევროკომისია გასცემს, უკვე ამაზეც ვისაუბრეთ, რომ ევროკომისია მოთხოვნას აყენებს, ასევე სასამართლოც გამოსცემს თავის ბრძანებულებებს და რამდენიც სავალდებულო არის მე წევრი ქვეყნებისთვის ამის აღსრულება და როგორ რამდენად ხდება მე ამის რეალობაში შესრულება. კი ბატონო, კი, რა თქმა უნდა, სავალდებულო არის ეს ყველა აქტი. შესრულება ნამდვილად ხდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შემთხვევაა გვახსოვს ისეთი მარტივ აქტებთან დაკავშირებით შეიძლება მოხდეს ეს მარტივ შეიძლება ჩვენ ვეძახით, მაგრამ მარკეტთან დაკავშირებით, სავაჭრო სივრცესთან დაკავშირებით, უფლებებთან დაკავშირებით არის ეს საკითხები, რომელიც შეიძლება მედიაში ესე არ ხვდება და არ არის ძალიან ცნობილი, მაგრამ ძალიან ხშირად არის კოლიზია სამართალს შორის, სამართლის ასე ვთქვათ მხარეებს შორის და ყველა შემთხვევაში ჩვენ გვეუბნება ევროკავშირის სამართალი, რომ უნდა გადაწყდეს ევროკავშირის სასარგებლოდ. იმიტომ რომ იყო ერთ-ერთი საქმე, ესეთი რომელიც სასამართლომ განიხილა, ევროკავშირის სასამართლომ განიხილა და ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საქმე, სადაც სასამართლომ თქვა განმარტება გააკეთა ზუსტად აი ამ პრიმატთან დაკავშირებით და მათ დამოკიდებულებასთან დაკავშირებით ევროკავშირის სამართალსა და შიდა სახელმწიფოებრივ სამართალს შორის. და აი აქ სასამართლომ ესეთი განმარტება გააკეთა, რომ აზრი დაეკარგებოდა ევროკავშირის სამართალს წესებს და ასე შემდეგ, თუ სახელმწიფოები კვლავ თავისი ნებით აირჩევდნენ, რომელი სამართალი იყო უპირატესი იმ შემთხვევაში. ანუ აზრი აღარ ექნებოდა ამ კავშირს. ეს იყო აზრი ჩადებული ამ ყველაფერში, რატომაც უნდა ყოფილიყო ევროკავშირის სამართალი პრიმატი. მაგრამ აქვე სასამართლომ აღნიშნა ძალიან მნიშვნელოვანი რამ. ის ფაქტი, რომ ევროკავშირის სამართალი არის უპირატესი, არ ნიშნავს იმას, რომ ის ავტომატურად აუქმებს ეროვნულ სამართალს. არა, ეროვნული სამართალი აგრძელებს მოქმედებას, მაგრამ სახელმწიფო ვალდებულია ევროკავშირის ნორმა, ევროკავშირის სამართალი გაავრცელოს იმ კონკრეტულ სამართლებრივ ურთიერთობაზე, მანამ სანამ ის ევროკავშირის ნორმა, ევროკავშირის სამართლის ნორმა არის ძალაში. როცა ის გაუქმდება, მერე შეუძლია ისევ ის ეროვნული კანონმდებლობა გაავრცელოს. მაგრამ ანუ აქ რას ამბობს ევროკავშირის სასამართლო, რომ ევროკავშირის სამართალი არ აუქმებს შიდა კანონმდებლობას. კოლიზიის დროს უბრალოდ სახელმწიფოს აქვს ესეთი სურათი, რომ მან უნდა აირჩიოს და აი რაღაც სამართლებრივ სიტუაციას მან უნდა მოარგოს ევროკავშირის სამართალი და არა თავისი კანონმდებლობა. შეუძლია გააუქმოს, შეიძლება დატოვოს ძალაში, თუმცა სანამ ევროკავშირის სამართალი არსებობს და ძალაშია, უნდა მოარგოს ეს ნორმა. აქ ასევე საინტერესოა ევროკავშირის ნორმების და ზოგადად კანონმდებლობის დაყოფა. ევროკავშირის სამართალს აქვს პირველადი წყაროები, რა თქმა უნდა, და მეორადი წყაროები. ეს პირველადი არის კონვენცია, სწორედ ფუნდამენტური უფლებების ქარტია, ეს ხელშეკრულებები, რაც ჩვენ უკვე აღვნიშნეთ, ევრატომი და ასე შემდეგ. მაგრამ მეორადი დამხმარე წყაროები, ეს არის უკვე რეგულაცია, დირექტივა, რეკომენდაცია, მოსაზრება და ასე შემდეგ. აქ არის საინტერესო ის, რომ აი რეგულაციის და დირექტივის შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ იმას, რომ ისინი არიან შესასრულებლად სავალდებულო აქტები. ოღონდ დირექტივა მაგალითად რეგულაციის მიღების დროს რეგულაცია უნდა მოქმედებს პირდაპირ კანონმდებლობაში, ანუ გადადის პირდაპირ. დირექტივა არის ისეთი რამ, რომ გაძლევს მიმართულებას, ევროკავშირის დირექტივა, რომ თქვათ ეს უნდა მაგალითად სახელმწიფომ უნდა დანერგოს თავშესაფრის პოლიტიკა ასე და ასე. ანუ აი რომ შედეგი მივიღოთ ესეთი. უკვე მე შიდა თვითონ სახელმწიფო საქმე არის, შიგნით როგორ მიაღწევს ამ შედეგს. ანუ ევროკავშირი ამაში უკვე აღარ ერევა, მაგრამ ის დირექტივა აღსრულებული უნდა იყოს, ანუ სავალდებულოა, მაგრამ ის სახელმწიფო წყვეტს როგორ მოახდინოს ტრანსფორმაცია აი ამ დირექტივის მის შიდა სამართალში. ანუ ეს აქტები, რასაც ევროკავშირი გამოსცემს, რა თქმა უნდა, იყოფა სარეკომენდაციო ხასიათის აქტებად, ასევე სავალდებულო ხასიათის აქტებად. როდესაც ევროკავშირი ამ აქტებს გამოსცემს, ასევე გადაწყვეტილებაც არის ერთ-ერთი ესეთი გადაწყვეტილება ეხება მხოლოდ იმას და იმას ბოჭავს სამართლებრივად, რომელსაც ეხება, რა თქმა უნდა, ეს გადაწყვეტილება. ამიტომ ეს კონკრეტული აქტები როცა გამოიცემა, სახელმწიფო ვალდებულია ისინი აღასრულოს. მაგრამ თუ ეს ასე არ მოხდა,
ან რაღაც კოლიზია ხდება, ხო? აი კიდევ ერთხელ რაღაცა გამოსცა ევროკავშირმა და კოლიზია მოხდა და შეიჯახნენ ერთმანეთს ევროკავშირის სამართალი და შიდა სახელმწიფოებრივი სამართალი. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, როგორც უკვე ვთქვით, ევროკავშირის სამართალი არის უპირატესი და ის უნდა ახსრულდეს აუცილებლად. თუ ეს ასე არ ხდება და არ მოხდა, რა თქმა უნდა, ზედამხედველობას ამისას აკეთებს ევროკომისია. ამის შემდეგ თუ კვლავ არ აღმოიფხვრა ეს ხარვეზი, მერე უკვე მიდის სასამართლოში. და უკვე სასამართლო გადაწყვეტს ამ ყველაფერს და მერე უკვე გითხარით რა ზომებით შეიძლება რომ მიიღოს ევროკავშირმა სხვადასხვა ზომები არის ეს. შეიძლება როგორც გითხარით რაღაცა სანქციებზეც იყოს ეს დამოკიდებული, ან სამართლებრივი ასე ვთქვათ გზით წავიდნენ, ან უფრო პოლიტიკურიც ხშირად არის ხოლმე ეს პოლიტიკური საკმაოდ ესეთი არის განცხადებები და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ ახსრულებადია ნამდვილად. ევროკავშირში ეს მუშაობს. კარგით, მაშინ ახლა რომ გადავიდეთ ადამიანის უფლებების დაცვაზეც და გახსენეთ თქვენ ქარტია და უფრო დეტალურად რო გითხრათ ადამიანის უფლებების დაცვის მიმართულებით რა ძირითადი დოკუმენტები არსებობს ევროკავშირში და მერე უკვე იმაზეც რომ ვისაუბროთ, აქაც როგორ ახდენს ევროკავშირი ამ ადამიანის უფლებების დაცვას წევრ ქვეყნებში. პირველ რიგში როგორც გითხარით, პირველი სადამფუძნებლო ეს დოკუმენტები, რომელიც არის ევროკავშირის ხელშეკრულება და ევროკავშირის ფუნქციონირების შესახებ ხელშეკრულება, მოიხსენიებენ ქარტიას, ფუნდამენტური უფლებების ქარტიას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი, რომელიც ასახავს ყველა იმ უფლებას და ხელმომწერი სახელმწიფოების ვალდებულებას, რომ დაიცვან ადამიანის უფლებები. ეს პირდაპირ მოქმედებს ამ წევრ სახელმწიფოებში. და არის ფაქტობრივად გაძლევს იმის საშუალებას, აი მოქალაქეს და სახელმწიფოს და ორგანიზაციას ან ასე შემდეგ, აძლევს იმის უფლებას ევროკავშირის ჩარჩოში, რომ დამატებითი მექანიზმი არსებობდეს მათი უფლებების დაცვის. ამას დამატებიც იმიტომ ვეძახი, რომ არსებობს ასევე ევროპული კონვენცია, ხო, ფუნდამენტური უფლებების და თავისუფლებების შესახებ, რომელსაც განიხილავს ასევე ევროპული სასამართლო, რომელიც იყვება სტრასბურგში და ეს ორგანო, ოღონდ სასამართლო არის ევროსაბჭოს ორგანო, რომელიც არის აბსოლუტურად სხვა მექანიზმი. რომელსაც ყავს უფრო მეტი წევრი, მაგრამ ის 27 წევრი, რომელიც ევროკავშირის წევრი არის, ასევე არის ევროსაბჭოს წევრიც. ამიტომ ძალიან ხშირია, რომ სწორედ ეს საკითხები და საქმეები მიდის ხოლმე სტრასბურგში, ევროკავშირის წევრი ქვეყნების წინააღმდეგ, მაგალითად, რომელიმე ინდივიდუალის მიერ და ასე შემდეგ. აი ზუსტად დამატებიც იმიტომ ვეძახი იმ ფუნდამენტური უფლებების ქარტიას, რომ რადგანაც უფრო მიმართვიანობა ძალიან ხშირია ხოლმე სტრასბურგის ეს ინდივიდუალური საჩვირების განსაკუთრებით, უფრო მეტია, ვიდრე მაგალითად შეიძლება ეს სასამართლოში იყოს, მაგრამ სასამართლო, ევროკავშირის სასამართლო არის ძალიან, ასე ვთქვათ, ძლევამოსილი სასამართლო. იმიტომ რომ ის იურისდიქციულად სხვა რამეს ფარავს. და სტრასბურგი უფრო ფართო იურისდიქციული მექანიზმია, სადაც უფრო მეტი სახელმწიფო შედის და რა თქმა უნდა საჩვენების რაოდენობაც უფრო მეტია, მაგრამ აი აქ უფლებების დაცვასთან დაკავშირებით როგორ აღასრულებს, ხო, მაგალითად როგორ წმუნდება ევროკავშირი, რომ ეს უფლებები და ვალდებულებები დაცული არის და თავისუფლებები დაცული არის წევრ სახელმწიფოებში. ეს პირველ რიგში ადამიანის უფლებების დაცვის ნაწილი არის ღირებულებით ნაწილში, რა თქმა უნდა, არის ევროკავშირის კომპეტენცია და მაღალი, ანუ ღირებულების დაცვის ნაწილში, მაგრამ ადამიანის უფლებების დაცვა და როგორ უნდა დაიცვა ეს ადამიანის უფლებები, რა რეფორმები უნდა გაატარო ამისთვის, ეს ყველაფერი არის წევრი სახელმწიფოების პრეროგატივა. მაგრამ აქ მნიშვნელოვანი სწორედ ის არის, რომ აი იმ თვალსაზრისიდან გამომდინარე, იმ ფუნქციიდან გამომდინარე, რომ ეს ორივე ფუძემდებლური ხელშეკრულება, რომელიც ჩვენ ვახსენეთ, ხო? ან ლისაბონის ხელშეკრულება, რომელიც ყველაფერს აერთიანებს. თანაბარ დონეზე აყენებს ფუნდამენტურ უფლებების შესახებ ევროკავშირის ქარტიას. ეს ნიშნავს იმას, რომ ეს ხელშეკრულება და ეს ქარტია დგას ძალიან მაღლა, რომ მას აქვს საკმაოდ მაღალი ძალა, საკმაოდ ძლიერი ხელშეკრულება, იქიდან გამომდინარე, რომ დარღვევის შემთხვევაში წევრ სახელმწიფოში უკვე პირს უფლება აქვს აი ამ ქარტიაზე დაყრდნობით წავიდეს ევროპულ სასამართლოში. არა სტრასბურგში, არა სადმე სხვაგან. არამედ ევროპულ სასამართლოში, რომელიც არის უზენაესი ორგანო ევროკავშირში.
ჩვენ შეიძლება შევადაროთ ერთმანეთს ევროსაბჭოს, ვთქვათ, სასამართლო მექანიზმი და შევადაროთ ერთმანეთს ევროკავშირის მექანიზმი, სასამართლო მექანიზმი, მაგრამ ძალიან ცხადი იქნება, რომ ევროკავშირის სასამართლო და ევროკავშირის სასამართლოს ძალიან ბევრი სხვა ბერკეტი აქვს, რომ სახელმწიფოს მოთხოვოს რაღაცა დარღვევის აღსრულება. სწორედ იმიტომ, რომ ის სახელმწიფო არის ევროკავშირის, ანუ აი ამ ევროპული გაერთიანების წევრი. ამიტომ სტრასბურგს მაგალითად არ აქვს იმის უფლებამოსილება სიტყვაზე, რომ რაღაცა სხვა ძალებით დააძალოს აღსრულება სიტყვაზე რომელიმე სახელმწიფოს. რა თქმა უნდა, ვალდებულებები დევს ეს ყველა სახელმწიფოს უფლებამოსილებაში, მაგრამ საპირწონედ ევროკავშირის სასამართლო თუ გამოიტანს რაღაც და დაადგენს რაღაც დარღვევას მისი წევრი სახელმწიფოს მიმართებით ადამიანის უფლებების სფეროში, მას შეუძლია აღსრულების ზომაც დაურთოს. მას შეუძლია ევროკომისია შეუძლია მაგალითად რაღაცა კუთხით სხვა მიმართულებით აღსრულება მოითხოვოს. უფლებების დარღვევის შემთხვევაში ევროკომისია შეუძლია უჩივლოს წევრ სახელმწიფოს მიხვდით, ანუ ძალიან უფრო ფართო, უფრო მკაცრი სანქციების და შედეგების მომტანია აი ამ ქარტიის ევროკავშირის ჩარჩოში აი ამ უფლებების დარღვევა ვიდრე სხვა სამართლებრივ წესრიგში. ესე ვთქვათ, აი დამატებით ტვირთს მაშვება აკისრებს წევრ სახელმწიფოებს, რაც ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის და ამიტომაც არის ზუსტად, რომ წევრი სახელმწიფოები არა მხოლოდ ევროსაბჭოს და სტრასბურგის ჩარჩოს ემორჩილებიან, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან კარგ შედეგებს დებს ბევრი ინდივიდუალის მიმართებით და ფიზიკური პირის ან საჩივრის მიმართებით, ასევე დიდი მნიშვნელობის მატარებელი არის აი სწორედ ეს ევროკავშირის სასამართლო და უფლებრივი ჩარჩო, რომელიც არსებობს. სწორედ იმიტომ, რომ არის მექანიზმები, რომელიც შეიძლება რომლისაც წევრ სახელმწიფოებს ეშინიათ. გონი ამოვწურეთ უკვე ევროკავშირის უშუალოდ სამართალი და ადამიანის უფლებების თემატიკა და ეხლა რომ გადავიდეთ საქართველოს თემაზეც, როგორ ეხმარება ევროკავშირის საქართველოს სასამართლო სისტემის გაუმჯობესებაში, აი რა კონკრეტული პროექტები ან ინიციატივები გააჩნია ამ მიმართულებით? მართლმსაჯულების სფეროს კითხულობთ, ხო? ანუ მართლმსაჯულების ნაწილში ევროკავშირი წლებია ეხმარება საქართველოს. არის სახელმწიფო პროგრამები, ყოველ შემთხვევაში იყო. ეხლა ცოტა დააპდეიტებული ინფორმაციას ალბათ რამდენიმე ხანში გავიგებთ. უფრო მეტად, იმიტომ რომ როგორც ვიცით, შარშან დაანონსდა ბევრი ცუდი რამ იმ კუთხით, რომ ევროკავშირმა გადაწყვიტა ნაკლები დაფინანსება გამოიყო ხელისუფლებისთვის და უფრო მეტი NGO სექტორისთვის. ცუდს იმიტომ ვამბობ, რომ ცუდი როგორც სახელმწიფოსთვის ძალიან ცუდია ეს, მაგრამ ეს მოიტანა სწორედ იმ მოქმედებებმა, რომელსაც ახლანდელი არალეგიტიმური ხელისუფლება ახორციელებს. თუმცა მათ მიმართ და ზოგადად საქართველოს მიმართ მხარდაჭერა ევროკავშირის იყო ძალიან დიდი. მილიონობით დოლარს და ევროს უпростоრად ითვლის. შეიძლება იყოს სახელმწიფო პროგრამები, თქვათ ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება, ტრენინგების ჩატარება, გადამზადება, ასე ვთქვათ, თანამშრომლების, მაგალითად სასამართლო სფეროში შეგვიძლია სწორედ ეს ვთქვათ, რომ იუსტიციის უმაღლესი სკოლა, როგორიც არის იუსტიციის უმაღლესი საბჭო, თვითონ საერთო სასამართლოების სისტემაც ძალიან დიდ ბენეფიტს იღებდნენ, სწორედ აი ტექნიკური მხარდაჭერით ევროკავშირისგან, ხო, ეს ყველაფერი მიდიოდა სახელმწიფოში, სახელმწიფო განსაზღვრავდა შემდეგი როგორ განკარგავდა ამ ყველაფერს, თუმცა იყო ძალიან ბევრი ესეთი კომპეტენციის ამაღლების კურსი შეიძლება და ყოფილიყო, ტრენინგი შეიძლება და ყოფილიყო, ინფრასტრუქტურული გაუმჯობესება შეიძლება და ყოფილიყო და ამ ყველაფერს ყოველთვის რა თქმა უნდა ამაყად ამბობდნენ, რომ ეს იყო ევროკავშირის დაფინანსებით გაკეთებული და ხელშეწყობილი პროცესი. ამის გარდა ევროკავშირი ყოველთვის ხარს უჭერდა სასამართლო რეფორმის განხორციელებას. სასამართლო რეფორმა და აი ცოტა პარალელი რო გავავლოთ მარტო ფულზე რომ არ ვიყოთ ეს ოღონდ ალბათ ეს კიდე კარგად ჩაშლილი შეიძლება იყოს თუ გამოვითხოვთ ინფორმაციას სად და როგორ და რა მოცულობით მიდიოდა ეს თანხები თვითონ სახელმწიფოს მიერ როგორ განიკარგებოდა მაგრამ
მაგალითად შეგვიძლია დავასახელოთ რეფორმის ნაწილი, სადაც აუცილებლად უნდა გავავლოთ პარალელი. როდესაც ჩვენ ვითხოვდით ასოცირების ხელშეკრულებას, როცა ხელი მოვაწერეთ, როდესაც მას ვნერგავდით, ასოცირების ხელშეკრულებაში გათვალისწინებულია ყოველთვის, რომ შიდა სამართალი უნდა დაუახლოვდეს და უნდა მოვიდეს უნისონში, ესე ვთქვათ, უნდა შეეთავსებოდეს ევროკავშირის სამართალს. ამიტომ იყო რომ სხვადასხვა რეგულაციებს დღემდე ვიღებდით უпростоრად. და ასე შემდეგ. ასოცირების ხელშეკრულების საკითხი იყო სწორედ ის, რომ არსებობდა მაგალითად გენდერული თანასწორობის საბჭო. ასოცირების ხელშეკრულების ნაწილი იყო, რომ არსებობდა ძალიან ბევრი სხვა ესეთი საბჭო, რომელიც პარლამენტში არსებობდა, ან სხვა ესე ვთქვათ, ხელისუფლების სხვა ნაწილების ჩართულობით იყო შესაძლებელი და შექმნილი. დღესდღეობით ეს ყველაფერი უქმდება. დღესდღეობით ეს ყველაფერი იკარგება და ეს პროგრესი რაც ქონდა იკარგება. რეფორმის თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ევროკავშირი აქტიურად იყო ჩართული, ყოველთვის ქონდა კონსულტაციები, როგორც სამოქალაქო სექტორთან, ისე ხელისუფლებასთან, იყო აქტიურ კონტაქტზე ამასთან დაკავშირებით. ევროკავშირი ხელს უწყობდა საქართველოს ინტეგრაციას ევროკავშირში, ეს იყო ბრიუსელში იქნებოდა თუ სხვა ნებისმიერ ინსტიტუტში. და ანუ მხოლოდ სასამართლოსაც რომ ცოტა ასე ვთქვათ დავშორდეთ სხვა სფეროებშიც, ან განათლების სფერო, ტურიზმი, ეკონომიკა, ნებისმიერ ასეთ საკითხში, აი ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე და რომ მოუყვეთ ამ ყველაფერს, ხო? იქ რეალურად არსებობდა სწორედ ეს მოთხოვნები, ეს კრიტერიუმები, რაც ჩადებული იყო იმისთვის, რომ საქართველო უფრო წინ წასულიყო. და ამისთვის ჩვენ ევროკავშირი არა მხოლოდ ფინანსურ დახმარებას გვაძლევდა, რომელიც ჩვენ განგვეკარგა, როგორ უნდა მოგვეხმარა ეს თანხა და გადაგვენაწილებინა იმ საჭირო რესურსებზე, არამედ თვითონაც გვეუბნებოდა, თქვათ, კონსულტაციებს გვიწევდა, რეკომენდაციებს გვაძლევდა, კი ბატონო, შეიძლება რაღაც კომპეტენციის ამაღლების ტრენინგებს გვიტარებდა, თავის ტექნიკურ, ანალიტიკურ ნაწილსაც გვახმარდა და ასე შემდეგ, ანუ ძალიან ბევრი რესურსი ჩაიდო, როგორც ადამიანური რესურსი, ისე ფინანსური რესურსი იმისთვის, რომ საქართველო არა მხოლოდ სასამართლოს რეფორმის მიმართულებით, არამედ სხვა მიმართულებებითაც უფრო წინ წასულიყო და ხო, ანუ ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი წინსვლა იყო საქართველოსთვის რაღაც პერიოდი. დღევანდელ სიტუაციასაც რომ მიუბრუნდეთ, ევროკავშირის 9 რეკომენდაციიდან ერთ-ერთი იყო ბარსაჯულების სისტემის რეფორმა. მაგ მიმართულებით, როგორც ვთქვით, ეხლა გროვდება ინფორმაცია და ევროკავშირმა მალევე უნდა გამოაქვეყნოს მიმდინარე წლის ანგარიში და აი ამ მიმართულებით რა სიტუაცია გვაქვს და რა გამოწვევების წინაშე ვდგავართ? ხო, ეს 9 რეკომენდაცია არის ის დასაწყისი რაღაცა თითქოს საკვლევი ეტაპი, რასაც საზომი, რასაც იღებს ევროკომისია დღეს და ევროკავშირი. დღესდღეობით კონსულტაციები მიმდინარეობს კი ბატონო, სამოქალაქო სექტორთან და არა მხოლოდ, როგორც ვიცით, სახელმწიფო ინსტიტუტებსაც ცდილობენ რომ დაუკავშირდნენ და არ ვიცი ოღონდ რამდენად მოხდება მათი კოოპერაცია ამ საკითხთან დაკავშირებით. თუმცა ჩვენ ვხედავთ, რომ ეს ნაწილი თვითონ აი მე-9 პუნქტის, თქვა და 9 პუნქტის აღსრულების და რეკომენდაციის აღსრულების ნაწილი, რა თქმა უნდა, საქართველოს მხრიდან არ შესრულებულა. პირველ რიგში აქ მოთხოვნა იყო იმაზე, რომ სასამართლო სისტემა ყოფილიყო დამოუკიდებელი. ჩვენ ასევე ვნახეთ დამოუკიდებელთან ეს არის ზოგადი ის ცხადია მოთხოვნა, რაც აუცილებელი უნდა იყოს. მაგრამ ჩვენ ასევე აი ამ 12 რეკომენდაციიდან მე-9 რეკომენდაციიდან ნელ-ნელა მივიღეთ რეკომენდაცია კეთილსინიციერების შემოწმების მექანიზმთან დაკავშირებით. ანუ ევროკომისიამ პირდაპირ გითხრა, რომ მნიშვნელოვანია, რომ შემოწმდეს კეთილსინიციერება ჩვენ სისტემაში არსებულ მოსამართლეების მიმართ. ეს უნდა ყოფილიყო ისეთ მაღალ თანხმდეობის მოსამართლეების მიმართ განხორციელებული მექანიზმი და მექანიზმები, რომელიც დაეხმარებოდა სასამართლო სისტემის გაუმჯობესებას.
არა თუ ამ ეს მექანიზმი დაინერგა, ამაზე საუბარი საერთოდ არ ყოფილა არც ერთ სამუშაო ჯგუფში, რომელიც პარლამენტმა მაშინ იმ დროიდელ პარლამენტმა შექმნა. გარდა ამისა, იქ იყო სხვადასხვა ნორმები ჩადებული, სხვადასხვა წინადადებების სიტყვები, რომელიც გულისხმობდა, რა თქმა უნდა, სასამართლო სისტემის მიუკერძოებლობის და დამოუკიდებლობის აღდგენას. დღესდღეობით ჩვენ ვხედავთ, რომ არც ერთი პირიქით უფრო გაუარესდა სიტუაცია, ვიდრე გაუმჯობესდა. სასამართლო სისტემა არის მთლიანად ჩაკეტილი. ჩვენ არანაირი წვდომა არ გვაქვს საჯარო ინფორმაციაზე. მართლმსაჯულება და უფრო მეტად არის შერჩევით სამართალს ახორციელებს. ჩვენ ვხედავთ თუნდაც დღეს მიმდინარე პროტესტების ფონზე ისე სასამართლო პროცესებს, სადაც მოსამართლეები დაუსაბუთებლად მტკიცებულებების გამოკვლევის სრულფასოვნად და ფუნდამენტურად გამოკვლევის გარეშე დებენ გადაწყვეტილებებს, სადაც სწორედ ეს შერჩევითი სამართალი მოქმედებს. ჩვენ ვხედავთ ისეთ სისტემას, რომელიც ირიდებს ყველანაირად თავიდან საზოგადოებრივი კონტროლის არსებობას. იქიდან გამომდინარე, რომ არ ღვევს ძალიან კანონმდებლობით მათთვის სავალდებულო პირობას, რომ ეს ყველაფერი იყოს საჯარო, რომ ოქმები იდებოდეს, რომ მოხდეს ჩვენი მხრიდან, მაგალითად ადგილზევე, მაგალითად იუსტიციის უმაღლესი საბჭოს პროცესების და სხდომების მონიტორინგი. ეს ყველაფერი ბოლო 2-3 წლის განმავლობაში ნელ-ნელა გაუარესდა დისციპლინური სამართალწარმოების ნორმები, გაუარესდა და პოლონეთი ახსენეთ წინაზე, რომ სადამსჯელოდ იყენებდნენ თქო და ჩვენთანაც სწორედ ესეთი ფორმა აქვს, რომ შეიძლება სადამსჯელოდ გამოიყენო მოსამართლის, ასე ვთქვათ, კლანს დაპირისპირებული ან ურჩი ბრჭყალებში მოსამართლეების მიმართ. დღეს ჩვენ ვხედავთ იმას, რომ ყავს სანქცირებული, საერთაშორისოდ სანქცირებული მოსამართლეები და ასევე ვხედავთ იმას, რომ მმართველი პარტია აი ამ საერთაშორისოდ სანქცირებულ მოსამართლეებს ხელს აფარებს. ეს არის ყველანაირად გაურკვეველი სიტუაცია იმ კუთხით, რომ თუ ჩვენ ვართ და გვინდა და გვაქვს პრეტენზია, რომ ვიყოთ დემოკრატიული სახელმწიფო, აი ამდენი სანქცირების, ამდენი იმ კითხვის შემდეგ, რომელიც NGO ან სამოქალაქო საზოგადოებას უჩნდება, რატომ არ შეიძლება რომ დაინტერესდეს პროკურატურა, რატომ არ შეიძლება რომ დაინტერესდეს სხვა ოფიციალური ორგანოები, ანტიკორუფციული ბიურო მაგალითად, რომ ჩაიხედოს კორუფციაში სასამართლოში, რომ დაინტერესდეს ამდენმა სახელმწიფომ დაასანქცირა ჩვენი მოსამართლეები. ამდენი ანგარიში იდება არასამთავრობო ორგანიზაციების და სამოქალაქო სექტორის მხრიდან. ერთი დაინტერესება ან საქმის მოკვლევა არ დაწყებულა არც ერთი მოსამართლის წინააღმდეგ და მიმართ. აქედან გამომდინარე, დღეს აი ეს სიტუაცია გვაქვს. ამ 9 პუნქტი ფაქტობრივად შემიძლია გითხრათ, რომ არც არავის არ ახსოვს ეხლა. იმიტომ რომ იმდენად შორს ვართ შესრულებისგან, იმდენად შორს ვართ საერთოდ აი ამ მიზნიდან უკვე, რომ დღის წესრიგში დღეს უკვე სხვადასხვა რაღაცეები დგას, ესეც რა თქმა უნდა პროპაგანდის წყალობით. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ის, რომ დღეს რომ იგეგმება ევროკავშირის და მიმდინარეობს ევროკავშირის ეს კონსულტაციები, მნიშვნელოვანია რომ სამოქალაქო საზოგადოებამაც და სახელმწიფომაც გაიხსენოს და გაიაზროს სწორედ ის, რომ საქართველოს ჯერ კიდევ არის ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მქონე და მატარებელი სახელმწიფო და ქართულ ხალხს კვლავ სურს ევროკავშირისკენ სწრაფვა. ბოლო კვლევებიც ამას ადასტურებს, რომ ევროკავშირის კანდიდატურაზე ჩვენთან არის ძალიან მაღალი, ეს თქვათ, სურვილი, რომ შევიდეთ ევროკავშირში. გავაგრძელოთ ადამიანის უფლებებით, ამ მიმართულებით როგორი ხმარება საქართველოს ევროკავშირი და აქვე იგივე კითხვასაც გავაგრძელებ, 9 რეკომენდაციიდან ერთ-ერთი იყო ეს ადამიანის უფლებების დაცვის მიმართულებით და ამ მიმართულებითაც დაახლოებით რა სიტუაცია გვაქვს დღეს და რა გამოწვევები გვაქვს.
ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით, ასევე ევროკავშირი ფინანსურად ინსტიტუციური გაძლიერების კუთხით ყოველთვის ეხმარებოდა საქართველოს. ეს მოიაზრებოდა არა მხოლოდ ინსტიტუციური გაძლიერებით, რაც მოიცავს, ნახეთ, ადამიანის უფლებების დაცვა სხვადასხვა მიმართულებით შეიძლება გავანაწილოთ სახელმწიფო ორგანოებს შორის, ხომ ასეა? ეს შეიძლება ეხებოდეს სამართალდამცავ ორგანოებს, ეს შეიძლება ეხებოდეს იუსტიციის სამინისტროს, ეს შეიძლება ეხებოდეს, ნებისმიერ სხვა სახელმწიფო ორგანოს, რომელიც პასუხისმგებელია იმპლემენტაციაზე, ისევ სასამართლო ნაწილზე და ასე შემდეგ. ანუ ადამიანის უფლებების დაცვას ევროკავშირის სხვადასხვა მექანიზმებით ეხმარება. მე ასევე დამავიწყო უბრალოდ სასამართლოს ნაწილში ხსენებად, ადამიანის უფლებების ნაწილშიც ვახსენებ, რომ არა მხოლოდ ეხმარებოდა ინსტიტუციური ნაწილში, სადაც ძალიან დიდი დაფინანსება მიდიოდა სახელმწიფოს მიმართულებით და ეს შეიძლება ყოფილიყო სხვადასხვა რაღაც მაგალითად რამე პლატფორმის შექმნა, შეიძლება ყოფილიყო მაგალითად თბილისის ან სხვა რეგიონებში ისეთი ცენტრების შექმნა ან საზოგადოების communities შექმნა, რომელიც მაგალითად იქ ადგილობრივ ადამიანებს ეხმარებოდა და ევროკავშირს ჰქონდა ესეთი მცირე პროექტები, მცირე გრანტები, რომელიც ხელს უწყობდა შემდეგ აი ამ რეგიონებში ადამიანის უფლებების დაცვას, ან ასე შემდეგ და სწორედ აქ ამით მინდა მივიდე სამოქალაქო ორგანიზაციების დახმარებაზე, რომელიც სასამართლოს და ადამიანის უფლებების ნაწილშიც იყო ძალიან ძლიერი. ჩვენ რა თქმა უნდა არ გვეხებოდა ეს გადამზადება, რასაც მაგალითად შესაძლოა თანამშრომლები გადიოდნენ. იქ ევროკავშირის ნორმები იყო სწორედ იქ მნიშვნელოვანი, რომელიც ამბობდა, რომ მაგალითად შინაგან საქმეთა სამინისტროს ქვედანაყოფში შეიძლება უნდა არსებობდეს ეს დეპარტამენტები ან სამინისტროები ან ასე შემდეგ იცავდნენ სექსუალური შევიწროების შესახებ თქვათ გაიდლაინებს ხო რაღაცა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდნენ და ასე შემდეგ. ანუ იქ რაღაც შეზღუდვები ნელ-ნელა დაინერგა ყველა ჩვენ სამინისტროში, როგორ უნდა მოხდეს მაგალითად ნებისმიერ შემთხვევაში რაღაცა დანაშაულის აღკვეთა, იმის ღონისძიებები, ეს ყველაფერი არა მხოლოდ ჩვენი ევროპელი პარტნიორების ჩართვით შეიძლება განხორციელებულიყო, არამედ სხვა საერთაშორისო პარტნიორების ჩართულობით იყო იქ გაერთიანებული გადამზადების ტრენინგები, შეხვედრები და ასე შემდეგ. ანუ ეს ყველაფერი სახელმწიფოს ნაწილში ხდებოდა და ამის ბენეფიტები რა თქმა უნდა ყველა ჩვენგანმა წლების მანძილზე ყველა ჩვენგანს უნდა გვეგრძნო განსაკუთრებით მომავალში რა თქმა უნდა თუ ეს ყველაფერი გაგრძელდებოდა. გარდა ამისა ევროკავშირის ზოგადად აი ამ ნაწილში რაც ჩვენ უნდა ვაკმაყოფილებდეთ, ეს არის კანდიდატის სტატუსის შემთხვევა. იქ უნდა ვაკმაყოფილებდეთ სწორედ აი ამ ადამიანის უფლებების დაცვის კრიტერიუმს. პოლიტიკურ კრიტერიუმს, რომელსაც ქვია ის, რომ უნდა არსებობდეს ინსტიტუციური გამართულობა სახელმწიფოში იმისთვის, რომ აღსრულდეს და დაინერგოს ევროკავშირის სამართალი. სწორედ ამ ნაწილში შედის ეს მნიშვნელოვანი ნაწილი, რაც ადამიანის უფლებების დაცვას, დემოკრატიას ეხება და ამის საპირწონედ მხარს უჭერდა სამოქალაქო საზოგადოებას. და სამოქალაქო საზოგადოება სწორედ ევროკავშირის ხარდაჭერის საფუძველზე, მაგალითად საიას შემთხვევაში შემიძლია აღვნიშნო, რომ ვახორციელებდით ძალიან ბევრ საინტერესო პროექტს, რომელიც შემდეგ ეხმარებოდა საზოგადოებას. ეს შეიძლება ყოფილიყო ისე სასამართლოს მონიტორინგი, რომ შემდეგ საზოგადოებრივი კონტროლი განხორციელებულიყო სასამართლოზე, სასამართლო საქმეების მონიტორინგი, სასამართლოში დღემდე დავდივართ და ასევე ვაკვირდებით პროცესებს და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ბევრი მუშაობა და საქმე დამატებით თუ ასე შემდეგ, რაც შეძლო რომ საიას გაეკეთებინა, ეს იყო აი ესეთი პროექტების მხარდაჭერით, ესეთი დაფინანსების მხარდაჭერით. ამასთანავე სხვა ორგანიზაციებს ხა ზუსტად შეიძლება ვერ გითხრათ, რას და როგორ აკეთებდნენ, მაგრამ ეს ყველაფერი ადამიანის უფლებების დაცვის ნაწილში და სასამართლო რეფორმების ნაწილში სწორედ აი ევროკავშირის ესეთი დახმარების წყალობით გახდა შესაძლებელი. და დღეს ეს ყველაფერი რა ეტაპზეა? დღეს ეს ყველაფერი სამწუხაროდ იზღუდება, განსაკუთრებით იზღუდება იმის ფონზე, რომ ახალი ფარა, ესე ვთქვათ, ეს რუსული კანონის განახლებული ვერსია, რომელიც არის უცხოური აგენტების რეგისტრაციის აქტი, რომელიც უკვე მიიღო პარლამენტმა დამოქმედება ძალიან მალე, მაისის ბოლოს უკვე ზღუდავს
ამ აქტორების მუშაობას, ზღუდავს ესეთი საქმიანობის განხორციელებას, რომელიც შეიძლება იცავდეს ადამიანის უფლებებს და იცავს ადამიანის უფლებებს, დემოკრატიას, სამართლის უზენაესობას, მონიტორინგს ახორციელებს ხელისუფლებაზე. ეს ყველაფერი არის ძალიან, ესე ვთქვათ, ჰაერში და კითხვის ნიშნის ქვეშ, იმიტომ რომ შეიძლება თუ ეს ნაწილი დარწმუნებული ვარ არ მოეწონება მართლ პარტიას და თუ არ მოეწონება მართლ პარტიას და გადაწყვეტს რომ ეს თითქოს სენსიტიურია მისთვის და ხელს უშლი მას რაღაცაში შეიძლება ესე ვთქვათ და გემუქრებოდეს ორგანიზაციას ფიზიკურ პირს ძალიან მძიმე სასჯელი, ძალიან მძიმე აქტი, რაც პირველ რიგში იწყება ამ რაღაცა რეესტრში დარეგისტრირებით აგენტად. მეორე არის გრანტების შესახებ კანონი, რომელშიც ცვლილებები ეხლა შედის და ფაქტობრივად ეს გვეუბნება კანონი, რომ ძალაში შესვლის შემდეგ ნებისმიერ გრანტს და ფინანსებას, რომელსაც ავიღებთ უცხოური ძალისგან, არასამთავრობო სექტორი, უნდა შეათანხმოს დონორმა ორგანიზაციამ და მიიღოს თანხმობა აღმასრულებელი ხელისუფლებისგან. ეს იქნება ანტიკორუფციული ბიურო, სხვა განსაზღვრული პირი, რომელმაც უნდა გასცეს თანხმობა აი ამ გრანტის გაცემაზე. ეს არის ძალიან ცუდი პრეცედენტი, იქიდან გამომდინარე, რომ პირველ რიგში თუ ეს გრანტი გაიცა და რაღაცა ისე მოხდა, ჯარიმის სახით ორმაგი ოდენება უნდა დააბრუნოს ორგანიზაციამ, რომელმაც მიიღო ეს გრანტი. რა თქმა უნდა, ეს ფაქტობრივად ფილტრს აწესებს იმასთან დაკავშირებით, რა სახის პროექტები უნდა განვახორციელო და რა სახის არა. მე უკვე კარგად ვიცი, რომ დღევანდელ არლეგიტიმურ მთავრობას არ მოსწონს ისეთი საკითხები, როგორიც არის მაგალითად სასამართლოზე საზოგადოებრივი ზედამხედველობა, მაგალითად კორუფციული საკითხები, რომ ჩვენ ხალხმა გამოვავლინოთ არის თუ არა კორუფცია ხელისუფლებაში და დარწმუნებული ვარ, რომ ესეთი საკითხები, ესეთი გრანტები, ესეთი დაფინანსება იქნება უარყოფილი. და ეს თანხა, ეს დაფინანსება ხალხამდე ვერ მოვა, ქართულ ხალხამდე ეს ვერ მოვა და ეს ძალიან შეზღუდავს, რა თქმა უნდა, სასამართლო რეფორმაზე, ადამიანის უფლებებზე მუშაობას და ასე შემდეგ. ანუ ამ კანონებით სახელმწიფო იღებს მაქსიმალურ ძალაუფლებას და პრაქტიკულად არანაირი კონტროლის მექანიზმი არ არსებობს, თუ მოუდება სახელმწიფოს, რომ თქვათ პირადი მიზნებისთვის ან ისე გამოიყენოს, სადაც ადამიანის უფლებებს დაარღვევს თუ ასე შემდეგ, ამისი კონტროლის მექანიზმი არ არსებობს. თქვათ გაწევრიანების პერსპექტივა, ოდესმე როცა გაიხსნება, ამ ნაწილში ევროკავშირი, თქვათ, როგორ დაგვეხმარება სასამართლოების რეფორმის მიმართულებით და ადამიანის უფლებების დაცვის მიმართულებით, თუ იქნება რაიმე დამატებითი, ან უფრო მეტი მექანიზმი იმისთვის, რომ თქვათ, დღეს როგორც ხდება, რომ სახელმწიფოს ამ მიმართულებით, თქვათ, კონტროლის მექანიზმი პრაქტიკულად სახელმწიფოსზე არ არსებობს, ამ მიმართულებით რამდენად იქნება ეფექტური წევრობის შემთხვევაში. კი ბატონო, აი მე იმ ნაწილსაც ვახსენებ ევროკავშირი დღეს ადამიანის უფლებების და სასამართლო რეფორმის კუთხით როგორ გვეხმარებოდა, უფრო სწორად ეს იყო გარდა ამისა პოლიტიკური მხარდაჭერაც. ეს არ მინდოდა რომ გამომრჩენოდა და არ მინდა რომ გამომრჩეს, პოლიტიკური მხარდაჭერა იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ეს იყო სხვადასხვა პლატფორმაზე ჩვენთვის ადგილის დათმობა, ეს იყო მხარდაჭერა სხვადასხვა პლატფორმაზე, ეს იყო ის რომ საქართველოს ტერიტორიების ოკუპირებული 20%, რომელიც ოკუპირებულია აქვს რუსეთს, სწორედ ამის აღიარება, ამის ყოველთვის მხარდაჭერა საქართველოს დამოუკიდებლობის და ასე შემდეგ. ანუ ეს ყოველთვის არსებობდა დღესაც ჩვენ ხედავთ რომ ადამიანის უფლებების დარღვევაზე ევროკავშირი არის საუბრობს ხმამაღლა, ევროპარლამენტი საუბრობს ხმამაღლა და არიან ისინი დამოუკიდებელი საქართველოს მხარდამჭერები, რაც მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საქართველოს ტოვებს საერთაშორისო სპექტრზე და საერთაშორისო სარბიელზე, ესე ვთქვათ და ცდილობთ რომ არ დავავიწყდეთ სხვა სახელმწიფოებს ამით. ეხლა რაც შეეხება თქვენს კითხვას, რომ გაწევრიანების გზაზე თქვათ როგორ დაგვეხმარება. ძალიან დაგვეხმარება ეს, სულ თავი რომ დავანებოთ სხვა მექანიზმებს, აი რაც აქამდე ვახსენეთ, მაგალითად ფუნდამენტურ უფლებათა ქარტია, რაც ვახსენეთ, საქართველოს უკვე ექნება შესაძლებლობა, რომ დამატებითი ესე ვთქვათ ძალა კონდეს და საქართველოს მოქალაქეებს უფრო სწორად ექნებათ იმის შესაძლებლობა, რომ მათ გაასაჩივრონ საქართველოს ხელისუფლების ქმედება ევროპულ სასამართლოში, რომელსაც უკვე საკმაოდ ბევრი და უფრო ძლიერი ბერკეტები ექნება იმისთვის, რომ უზრუნველყოს ადამიანის უფლებების დაცვა და შემდეგ აღსრულება ჩვენს ტერიტორიაზე. სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა,
აქ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ასოცირების ხელშეკრულებაში უკვე ჩვენ გვიდევს გარკვეული ვალდებულებები, როგორ უნდა დავუახლოვოთ რეფორმის თვალსაზრისით ინსტიტუციურ ნაწილში საქართველოს ევროკავშირის სტანდარტებს. მაგრამ უკვე წევრობის შემთხვევაში პირველ რიგში უნდა გავითვალისწინოთ, რომ ალბათ წევრობის როცა წევრი ხდები, ეს უკვე გავლილი გაქვს ეს ყველაფერი, მაგრამ აი გაწევრიანების გზაზე სწორედ ეს დაახლოება მოხდება, იმ სტანდარტების განხორციელება მოხდება და იმ სტანდარტების დანერგვა მოხდება, რაც ევროკავშირს ჩვენთვის აქვს ან ასოცირების ხელშეკრულებით, ან თვითონ კანდიდატის სტატუსის, ან იმ 9 პუნქტის საფუძველზე წინ წამოყენებული. ესეთი სტანდარტები შეიძლება იყოს სასამართლო სისტემის მიუკერძოებლობა, კი ბატონო, შეიძლება იყოს მოსამართლეთა დანიშვნის ან გათავისუფლების ან დისციპლინური წესების ცვლილება, ეს შეიძლება იყოს თვითონ სისტემის გაჯანსაღება, რაც მოითხოვს აი იმ კეთილსინისიერების შემოწმების მექანიზმის დანერგვას, რომელიც შეიძლება უმტკივნეულო იყოს იმისთვის, რომ თქვათ მოსამართლეები შევამოწმოთ რამდენად სწორი და კეთილსინისიერების თქვათ ფარგლებში მოქმედებდნენ ამ წლების განმავლობაში, იმისთვის რომ გაჯანსაღდეს სისტემა. ეს შეიძლება იყოს სხვა ფორმები აი რეფორმის, ინსტიტუციური რეფორმის, როგორც თქვათ მოსამართლეთა, როგორც აღნიშნეთ დანიშვნის წესიდან დაწყებული, რაღაცა სხვა რაღაც კონკრეტული შიდა სასამართლო პროცედურული წესების ან თუნდაც რაღაცა ელექტრონული პროგრამების დანერგვით, რომელიც გაუადვილებს სასამართლო სისტემას კიდევ უფრო მუშაობას. ნებისმიერი ტექნიკური საკითხის გაუმჯობესება და ასე შემდეგ. ანუ ეს ყველაფერი ჩვენ უფრო გვაძლევს საზოგადოებას გვაძლევს უფრო დაცვის უფრო მაღალ ხარისხს, შეგრძნებას. ჩვენ უფრო მეტი გარანტია გვექნება, როდესაც სასამართლო იქნება დამოუკიდებელი და გამჭირვალედ იმუშავებს, ჩვენ უფრო მეტი გარანტია გვექნება იმის, რომ სამართალი აღსრულდება. იცით რატომ? იმიტომ რომ თუ ჩვენ დავინახავთ, რომ ეს სასამართლო არა მხოლოდ ემორჩილება საქართველოს სამართალს, ხომ? არამედ ასევე ემორჩილება ევროკავშირის სამართალს. საქართველოს არა მხოლოდ რაღაცა რეკომენდაციებით უყურებენ სხვა სახელმწიფოები, არამედ სავალდებულო ესე ვთქვათ, დირექტივებს გასცემს, რეგულაციებს გასცემს საქართველოს მიმართ. ეს არ გულისხმობ ამას შემზღუდველი თვალსაზრისით. ამას გულისხმობ იმით, რომ მე როგორც მოქალაქე უფრო მეტად დაცული ვიქნები, ჩემი უფლებები უფრო მეტად დაცული იქნება, როდესაც ვიფიქრებ, რომ მე კი ვენდობი ახლა ჩემს სასამართლოს, რადგანაც აი ევროკავშირის გზაზე ვართ და შევასრულეთ რაღაც რეკომენდაციები და რეფორმები, მაგრამ მაინც უფრო მეტად დაცულად გრძნობ თავს, რომ თუ მე რაღაც ვიგრძენი, რომ ჩემი უფლება დაირღვა, მე კიდე მაქვს დამატებითი შანსი, რომ ეს უფლება დავიცვა კიდევ უფრო მაღალ დონეზე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი სწორედ ევროკავშირის წევრობის, ან ევროინტეგრაციის გზის, რომ კონდეს კიდევ უფრო მეტი დაცვა და ასევე სახელმწიფოსაც კონდეს კიდევ უფრო მეტი დაცვა. იმიტომ რომ ის სახელმწიფოები, ის კავშირი, ის გაერთიანება რაც არსებობს, არ არსებობს ცალ-ცალკე, ასე ვთქვათ, სახელმწიფოების ცალკე დგომით. ის არის ერთიანი სისტემა, სადაც საქართველოს როგორც წევრ ქვეყანას იმედი მაქვს მომავალში, სხვებიც ისე მიიღებენ და სხვებიც დაეხმარებიან იმისთვის, რომ აქ ინსტიტუციური რეფორმები სრულად გატარდეს, რომ ადამიანის უფლებები სრულად იყოს დაცული და საზოგადოებამ, საქართველოს მოქალაქეებმა, სხვა პირებმა იცხოვრონ ღირსეულად იმ უფლებების და სტანდარტების დაცვით, რომელსაც რეალურად იმსახურებენ. დიდი მადლობა ესეთ საინტერესო საუბრისთვის და დაკავშირებით. ნახვამდის.